Ჩვენწლის ბოლომდე უნდა ავცრათ 1.700.000 ადამიანი, ამიტომ აუცილებელია ტემპის გაურმაგება და ვემზადებით ივლისისთვის, როცა ქვეყანაში შემოდის სხვადასხვა ვაქცინის მნიშვნელოვანი მარაგი, ჩვენ უნდა გადავიდეთ ინტენსიურ აცრებზე. დღეში უნდა ავცრათ დაახლოებით 20-25.000-მდე პირი, თქვა ამირან გამყრელიძემ, რომელიც იმერეთში ვაქცინაციის მიმდინარეობას გაეცნო და ეპიდემიოლოგებზე პასუხისმგებელ პირებს შეხვდა. მისივე თქმით, იწარმოებს რეგისტრაციის ორივე ფორმა, იქნება წინასწარი რეგისტრაცია და ეგრეთ წოდებული ცოცხალი რიგი. Მისივე განცხადებით, უახლოეს პერიოდში წარმოდგენილი იქნება გაწერილი გეგმა მობილიზებული იმუნიზაციის ჩასატარებლად. Რაც შეეხება ეპიდვითარებას რეგიონში, როგორც მხარის რწმუნებული ამბობს, ის უკვე 100-იან ნიშნულზე დაბალია. იმერეთში ამ ეტაპზე მიმდინარეობს 17 ადგილას, 17 წერტილი გვაქვს, სადაც მიმდინარეობს ვაქცინაცია. Თავისთავად ახლა ბატონმა ამირანმა, როგორც აღნიშნა, დაახლოებით ჩვენ 200.000 ადამიანი უნდა მოვახდინოთ მათი ვაქცინაცია ამ 3 თვის განმავლობაში და უნდა გავზარდოთ მათი რაოდენობა მინიმუმ 2-ჯერ. ეს ნიშნავს, რომ თითოეულ მუნიციპალიტეტში იქნება მინიმუმ 2 ადგილი, სადაც შეძლებენ ჩვენი თანამოქალაქეები ვაქცინაციას და ასევე, როგორც უკვე აღნიშნა, ქუთაისში უნდა მოეწყოს ერთი დიდი სივრცე, სადაც შეძლებთ მათ მიიღებას. Და ჩვენ განვიხილავთ ასევე მიმართულებას, რომ გავაკეთოთ ისე, რომ დავუშვათ ჩვენს მოქალაქეებთან არამარტო ადგილზე, არამედ თვითონ საცხოვრებლების მიხედვით. Ვისაც არ შეიძლება ჩამოსვლა სხვადასხვა, მოკლედ ამ მიმართულებითაც ვმუშაობთ, რომ შევძლოთ მათი ადგილზე დახმარება. Ასე რომ, ჩვენ უახლოეს პერიოდში გვექნება გაწერილი გეგმა, როგორ და რომელ რაიონში რამდენი ადგილი იქნება და დამატებით ამაზე გაცნობა. ეპიდვითარება, როგორც ალბათ ადევნებ თვალყურს, დინამიურად კლებადია, როგორც და საქართველოში, ასევე იმერეთშიც. Და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მით უმეტეს ბოლო პერიოდში და არა გვაქვს შენ ისეთი ზრდა, რომ კონტროლს არ ექვემდებარებოდეს. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში არანაირი ისეთი კრიტიკულ და კრიზისულ მდგომარეობაში არ ყოფილვართ და დღევანდელ დღეს ჩვენ ჩამოვსდით 100-ის ნიშნულს კიდევ ქვემოთ და ფაქტიურად კიდევ უფრო კლებისკენ მიდის და თავისთავად ახლა უფრო მეტად კლებისკენ წავა, თუ ვაქცინაციას ჩვენ კიდევ უფრო ეფექტურს გავხდით. Საქართველოში კორონავირუსით ერთ დღეში კიდე 24 ადამიანი გარდაიცვალა, რაც შეეხება ინფიცირებულთა ოდენობას, დადასტურებულია 307 ახალი ფაქტი. ჩატარებულია 11117 ტესტი. დადებითობის მაჩვენებელი 6 ივნისის მდგომარეობით 2.76%-ია. იმერეთში ახალი მონაცემების მიხედვით COVID-19 21 ადამიანს დაუდგინდა. თვითიზოლაციის რეჟიმში 1201 პირი იმყოფება.